პირველი ორგანიზაციული გენერალური ასამბლეა საქართველოს სკოლის მოსწავლეთა გაერთიანებების ალიანსმა ილია ვეგუას სახელობის თბილისის ფიზიკა-მათემატიკის საჯარო სკოლაში გამართა. მისი მიზანი მოსწავლეთა პრობლემების გადაჭრისთვის კონკრეტული მექანიზმების შემუშავება. ასამბლეაში საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან არჩეული 35 მოსწავლე მონაწილეობდა. ღონისძიება საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ ალდა გოგლიჩიძემ გახსნა. მოწვეულ სტუმართა შორის სიყვნენ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. საქართველოს სკოლის მოსწავლეთა გაერთიანებების ალიანსი ერთად ერთი არასამთავრობო ახალგაზრდული ორგანიზაცია, რომლის მისიაც მოსწავლეთა სამოქალაქო აქტივობებში ჩართვა და მათი ინიციატივების ხელშეწყობა. სკოლთა გაერთიანების ალიანსი არაჩვეულებრივი საშუალებაა ყოველი მოსწავლისთვის, რომ იყოს აქტიური. ეს ალიანსი მიმართულია სკოლის თვითმმართველობის აქტიურ მუშაობაზე, რაც განაპირობებს ახალგაზრდების ჩართულობას და მათ აქტიურობას. და ეს კი ცხადლი აღნიშნავს ძლიერ მომავალს და აქტიურ მმართველობას. ჩვენ საქართველოში ჩამოვედით საქართველოს სკოლის მოსწავლეთა გაერთიანების ეგიდით და გსურს, რომ ჩამოვიტანოთ და გაუზიაროთ ევროპული ორგანიზაციების გამოცდილება. ზოგადად ეს ხდება განათლების სისტემის რეფორმის კონტექსში, რომელიც მიმართულია სკოლების და სასკოლო სისტემის დეცენტრალიზაციისა და დემოკრატიზაციისაკენ. მოსწავლეების ჩართვა ზოგადად საზოგადოებრივ ცხოვრებაში და სკოლის მართვაში, სკოლის ცხოვრებაში ეს რა თქმა უნდა ერთ-ერთი ძალიან პრიორიტეტული საკითხი და ძალიან სიამოვნებს, რომ ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ევროპულ ანალოგიურ სტრუქტურაში წევრიანდება და სერიოზულ წარმატებებს აქვს ამ კუთხით.